ნუცა. გამარჯობა. კარგად, შენ როგორ ხარ? შვენი ვრაც. მიხარია. ძალიანაც მინდოდა რომ მეც მიხარია. ძალიანაც მინდოდა რომ საგაზაფხულო განწყობა გარეთქვესეირა და ამიტომ დაგეთქვი ესაც, მაგრამ ხოიცი გაზაფხულს ჩვევია, არეული ამინდები. კი ბატონო, ყველა მღერო და ფანტასტიკურად და არაჩვეულებრივად და რაღაც ამ გარემოში გავიზარდე. ეს ბავშვი მოგესმოდა ეს? კი, აი ამ სიმღერის ფონზე გავიზარდეც მეც ჩვევიდაც. რაღაცნაირად ღელავ რა ყოველთვის ის სცენა იქნება თუ ეთერი იქნება თუნდაც აი ახლა შენთანაც ხო ღელავ მოიშ ღელავ არაფერი არ გაქვს აღელო ხო და ნელ-ნელა ეს ღელვარებაც თითქოს ხრება და უფრო სიამოვნებასაც ღებულო ყველა ადამიანისთვის ვინც ცდილობს რომ ყოველ შემთხვევაში ამ ფასეულობებს გიცხოვროს ისევ და ისევ ჩვენი თავის გამო ხო ამას ვაკეთებთ რომ სასინდისით და ღამე წყნარად დაგვეძინოს წმენა რა თქმა უნდა ყოველთვის ჩემშია და ძალიან ღრმაა და ძალიან ძლიერია.